15 ნოემბერს ტყიბულის მუნიციპალიტეტში დასუფთავების აქცია მოეწყო, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო და ინიციატივით ჩატარდა. ტყიბულის სისუფთავის ქალაქი ამ მოწოდების ქვეშ ყველა საჯარო თუ კერძო დაწესებულება გაერთიანდა და ცალკეული ტერიტორიების დალაგების პროცესში ჩაერთო. ქალაქის იერსახის მოწესრიგებაში თანაბრად და ორგანიზებულად ჩაებნენ სხვადასხვა ორგანიზაციებიც. აქციაში მონაწილეობა მოსახლეობამაც მიიღო და საკუთარი ეზოებისა და სახლების მიმდებარედ საყოფაცხოვრებო ნარჩენების შეგროვება და გატანა მოახდინა. სკვერები ქალაქის ცენტრალური ქუჩები თუ ეზოები ფოთლებისა და ნაგვისაგან გაიწმინდა. ქალაქი მთლიანად გაყოფილი გვაქვს რამდენიმე ზონად და ამ ზონების მიხედვით დღეს გაშლილი გვაქვს ფრონტი 400 კაცი ღებულობს მონაწილეობას გამგეობის საკრებულოს წევრები და მათ შორის მოსახლეობას გვინდა რომ ჩავრთოთ. იმიტომ რომ არ შეიძლება ასე ტყიბულის იერსახე ეს ზრუნვა პირველ რიგში არის ეზოკარის მიხედვა და ამის დაცვა, მოვლა, პატრონობა. ვიზრუნოთ ტყიბულზე არ ნიშნავს მხოლოდ ლოზუნგს, ვიზრუნოთ ტყიბულზე ჩანს ყოველი ადამიანის მიდგომაში და ამ ქალაქზე ზრუნვაში. სუფთა ქალაქი შეიძლება ითქვას საწინდარი არის, მე მგონია სული სისუფთავიდან მოდის ყველაფერი. ჩვენ ქონდა ასეთი ახლა დღევანდელი აქციას აცხება. ხედავ რომ უმეტესობა მოსახლეობის და მცირე საწარმოების თვითონ არიან გამოსულები. და მე ვეკითხებოდი როგორ იქნება თქვენი მონაწილეობა და ჩართულობა ამ საქმეში, ჩვენ ყოველთვის მუშაობთ მაინც თუ მაინც ვასუფთავებთ. ეს ძალიან სასამართლო ფაქტია და თუ გაგრძელდება კიდე და იქნება მრავლობის სახეს მიიღებს ძალიან კარგი იქნება. დაეწევით აი ამ სკვერის დასუფთავებას, ნუ რა ვიცი სუფთავის მნიშვნელობაზე ალბათ ზედმეტია ლაპარაკი და მე უფრო სასიამოვნო იქნებოდა ჩემთვისაც და ყველასთვის რომ მოსახლეობამ შეინარჩუნოს ეს სუფთად ეს სკვერი. და გამგეობას მადლობა სუხთ იმისათვის რომ ესეთი ინიციატივა გამოიჩინა და ხშირად რომ იყოს სასიამოვნო იქნება ჩვენთვისაც, სტუმრებისაც, ქალაქის სტუმრებისაც და მთლიანად მოსახლეობისთვის. ყველაზე რთულ ვითარებაში მდინარე ტყიბულას კალაპოტი აღმოჩნდა, რომელიც მიუხედავად მრავალგზის გაწმენდისა, ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნარჩენებით სისტემატიურად ბინძურდება. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა და კომუნალური გაერთიანების სამსახური კვლავ მიმართავს თხოვნით მოსახლეობას თავი შეიკავონ ასეთი ქმედებისაგან. ფაქტია, რომ აი მაღაზიებიდან გამოტანილი ნაგვით არის სავსე ეს მდინარის კალაპოტი მთლიანად და ახლა რა ვქნათ, რა გზა გვაქვს? მე პირველ ასეთ სიმინძურეში არ ვიყო, ჩვენ ისევ და ისევ ვასუფთავებთ და გავყვებით ამ მდინარის არხს. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო მოსახლეობას. არა მარტო თხოვნა იქნება ეს, უკვე მოთხოვნაც იქნება, იმიტომ რომ შემდგომ ეტაპზე გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ალბათ საჯარიმო სანქციები იქნება და ყველა მათგანს, ვინც კი იქნება ხილებული აი ესეთ საქმეში, დაჯარიმდებიან ადმინისტრაციული წესით. საყოველთაო დასუფთავების აქციაში ქალაქთან ერთად მონაწილეობას ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფლებიც იღებდნენ.